15 live-ში განვაგრძობთ გასული წლის შეჯამებას. დღეს ჩვენი სტუმარი თბილისის მერია კახა კალაძეს ვიწვევთ სტუდიაში. რა თქმა უნდა, მასთან უნდა ვისაუბროთ დედაქალაქში განხორციელებულ უამრავ პროექტზე. ძალიან შთამბეჭდავი შედეგებით სრულდება თბილისისთვის ეს წელიწადი, მაგრამ ალბათ ვერაული პოლიტიკასაც გვერდს, მით უმეტეს რომ საკმაოდ ხმაურიანი პოლიტიკური სეზონი ქონდა. მოგესალმებით. მოდით დავიწყოთ მაინც პოლიტიკით და წლის მთავარი მიღწევით, რომელიც ეხება კანდიდატის სტატუსს. ახლა რადგან უკვე ეს სტატუსი მიღებულია, შედეგი დამდგარია, რომ გითხრათ, რამდენად რთული იყო ეს წელი ხელისუფლებისთვის და მოგვიყვეთ კულუარებზეც, რომელიც არ ჩანდა კადრში და იყო კადრს მიღმა. რამდენად ბევრი შრომა დაჭირდა ხელისუფლებას ამ შედეგის მისაღწევად? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, მინდა ვისარგებლო კიდევ ერთხელ შემთხვევით და საზოგადოებას სრულიად საქართველოს მიულოცო აღნიშნული კანდიდატის სტატუსი, რომლის მოსაპოვებლად ძალიან დიდი ბრძოლა მოგვიწია. თუმცა ბრძოლას ყოველთვის მოაქვს შედეგი. საქართველო მართლაც იმსახურებდა აღნიშნულ სტატუსს. მე ვიტყოდი, რომ მანამდე, როდესაც უკრაინას და მოლდავეთს მიენიჭა და საქართველოს უარი ეთქვა, ეს იყო არასამართლიანი დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებით და ამასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთი განცხადება გავიკეთებია, იმიტომ რომ ყველა პარამეტრით, სტატისტიკით, თუ რაიმე წარმატებაზე იყო საუბარი, ყველა კომპონენტში საქართველო ამ ქვეყნებს რო შევადაროთ, იყო მოწინავე. Ну, უკრაინა არსებული ვითარებიდან და იმუბედურებიდან გამომდინარე, რაც ხდება, გასაგებია. Tumca absolutorat gaugebari iqo ratom armianiches sakartvelos mashin da ratom mianiches moldovets. Tumca sabolo jamshi chota mogvianebit es qvelaperi gairkva sazogadoeba natlad dainakha tu ra iqo amis ziritadi mizezi da mizani. Chven tavidanve vitsodit tu ra იქნებოდა და რისთვის გამოიყენებდნენ აღნიშნულ არასამართლიან გადაწყვეტილებას. ბევრი ვისაუბრეთ ამაზე და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ცდელობა ჰქონდათ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება გამოიყენებინათ ისევ ხელისუფლების წინააღმდეგ. დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება გლობალური ომის პარტიისთვის, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები, იმიტომ ჩვენ არ ვართ ადამიანები, ვისაც რაღაცას უბრძანებენ, თავში წამოარტყავენ და გააკეთებინებენ ისეთ და გადაადგმევინებენ ისეთ ნაბიჯს, რომელიც შეიძლება პირდაპირ ითქვას, რომ ქვეყნის წინააღმდეგ იყოს მიმართული. არავითარ შემთხვევაში ასეთ რამეს არ გავაკეთებთ და ვერავინ ვერ გაგვაკეთებინოს. ყოველთვის დავიცავთ ჩვენი ქვეყნის ინტერეს, ეროვნულ ინტერეს და პირველ რიგში ყოველთვის გათვალისწინებული იქნება სამშობლოს და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ინტერესები. საბამისად, ძალიან ნათელი იყო და მესიჯიც გახსოვთ რა იყო. Ვაი, თქვენ ქართველი ხალხი ძალიან მაგარი ხალხი ხართ, მაგრამ აი ხელისუფლება გყავთ ცუდი, ხელისუფლება არ ახორციელებს რეფორმებს, არ დგავს შესაბამის ნაბიჯებს, არა და რეალურად რო შევხედოთ, თუ რაიმე წარმატებას მივახციეთ ევროინტეგრაციის გზაზე, ყველაფერი დაკავშირებულია და ასოცირდება 2012 წლის შემდგომ პერიოდზე და ყველაფერი ეს გააკეთა გუნდმა, რომელსაც ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ჰქვია. საბოლოო ჯამში დაინახეს, რომ ეს ვერ იქნებოდა გამოყენებული ხელისუფლების დასამხობად, ვერ იქნებოდა გამოყენებული იმისთვის, რომ შეეცვალათ საქართველოს მთავრობა. გვახსოვს ჩვენი აქციები, გვახსოვს ასევე კამპანია რუსულ კანონთან დაკავშირებით. ანუ ერთობლიობაში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიმართული იყო იმისკენ, რომ ხელისუფლების ცვლილება მოხდარიყო, მაგრამ ხალხმა ძალიან კარგად გააანალიზა ყველაფერი. Ჩვენ აბსოლუტურად ღიად საუბრობდით გამოწვევებზე, სირთულეებზე, პრობლემებზე, შეიძლება რაღაცეებზე გვიჭირდა საუბარი ტელევიზიის საშუალებით, მაგრამ ხალხი ხედავდა ამ ყველაფერს, ხო? რატო უნდა გვინდოდეს ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნა? ან რატო უნდა გადავდგოთ ისეთი ნაბიჯი ხელისუფლებაში მაგ სანქციების მიერთება, რომელიც თავიდანვე ვიცით, რომ ჩვენთვის იქნება დამანგრეველი, დამაზიანებელი ქვეყნის ეკონომიკისთვის და სად მივდივართ საბოლოო ჯამში? მივდივართ რიგით ადამიანთან, ხო? გლეხი, ვინც 24-საათიან რეჟიმში შრომობს, მუშაობს, წვალობს, რაღაცა გააკეთოს, რაღაცა შექმნას და ჩვენ უნდა მიგვეღო ისეთი გადაწყვეტილება, რომ გლეხების მიერ შექმნილი პროდუქტი, პროდუქციის რეალიზებაზე შეგვეშალა ხელი. არ გამოყენებულიყო რუსული ბაზარი და რატო უნდა შეიზღუდოს ეს ყველაფერი, ხო? თავიდანვე როცა ვიცით, რომ ამან შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მოგვაყენოს, მიაყენოს ქვეყანას, ეკონომიკას, გლეხს, რა თქმა უნდა, არ გადავდგით ეს ნაბიჯი. გახსოვთ ალბათ პრემიერ-მინისტრის განცხადება
ამასთან დაკავშირებით როგორი რეაქცია მოყვა ოპონენტების მხრიდან, როგორი შეურაცხყოფები მთელი ამ ხნის განმავლობაში, რა ვიცი, იმდენი შეურაცხყოფა მივიღეთ, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით, რას ვაკეთებდით, რისთვის ვაკეთებდით და რა იქნებოდა საბოლოო შედეგი. Დღეს, რა თქმა უნდა, ყველა ბედნიერი ვართ, ჩვენ დავიცავით ამ ქვეყნის ინტერესები, დავიცავით ჩვენი ეროვნული ინტერესი და რა თქმა უნდა მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. Როდესაც შენ იქცევი ღირსეულად და ანახებ ღირსებას, რა თქმა უნდა მოგექცევიან შესაბამისად. Ამიტომ მე რა თქმა უნდა ძალიან მიხარია, რომ ამ რთულ გზაზე, კიდევ ერთხელ მეორებ, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ქართულ ხალხთან ერთად არის ის ადამიანების ძალიან დიდი გუნდი, რომელმაც შეძლო კანდიდატის სტატუსის მოპოვება. Საბოლოო შედეგი რო იქნებოდა ასეთი სასიხარულო, ეს თავიდანვე არ ჩანდა. ხო, გზა იყო საკმაოდ რთული და პრინციპში ეს პოზიტიური გადაწყვეტილებაც უკვე ბოლოს გამოიკვეთა, რომ ევროპული ქვეყნები ჩვენ სასარგებლოდ მიიღებდნენ გადაწყვეტილებას. მანამდე იყო დეზინფორმაციის ძალიან მძლავრი კამპანია, როგორც თქვენი ოპონენტების მხრიდან, ასევე დასავლეთში მათი მეგობრების მხრიდანაც. ახლა ალბათ მიუხედავად იმისა, რომ წინა სახელმწიფო და საზეიმო პერიოდია, უნდა შეფასდეს ესეც, ვინ რა როლი ითამაშა აი ამ საქმეში და როგორი იყო ის ხელი შემშრელი ფაქტორები. Ну, პირველ რიგში აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი პოლიტიკურ პარტიებს ქვეყნის შიგნით, რადიკალებს. Потом, ну, არის რაღაც პოლიტიკური პარტიები ან პოლიტიკოსები, რომელსაც რა თქმა უნდა ჰქონდათ სურვილი, რომ სტატუსი მიიღო ქვეყანას, თუმცა იყვნენ და არიან ისეთი პოლიტიკოსები, ვინც ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ როგორმე ქვეყანას კანდიდატის სტატუსი არ მიეღო. ეს ქვეყნის შიგნით საბოტაჟი, ყველა მიმართულებით აბსოლუტურად, ქვეყნის გარეთ იგივე ბრიუსელში ჩასვლა, შეხვედრები მაღალ თანამდებობის პირებთან, პოლიტიკოსებთან, პარლამენტარებთან, საუბარი იმაზე, რომ ქვეყანას როგორმე სტატუსი არ მიეღო და ისევ ქონოდათ მცდელობა, რომ ეს ყველაფერი გამოყენებული ყოფილიყო ხელისუფლების წინააღმდეგ. Ну, რა უნდა იყოს ახლა ამაზე დიდი უბედურება, ну, არ ვიცი, როდესაც შენ, ну, არ ვიცი, შეიძლება იყო ოპოზიციის წარმომადგენელი, მე და ოპოზიცია შეიძლება ვქონდეს განსხვავებული მოსაზრებები სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ როდესაც საუბარია საგარეო პოლიტიკაზე, საუბარია ქვეყნის ევროინტეგრაციაზე, მე ვფიქრობ, ეს არის მიმართულება, სადაც ყველა უნდა გავერთიანდეთ და ყველა ერთნი უნდა ვიყოთ, მაგრამ არა ინტერესებთ, საერთოდ არა ინტერესებთ არც ქვეყნის ევროპული მომავალი, არც ის, რომ ქვეყანაში მშვიდობა იყოს, მათ აქვს სხვა ინტერესი. ისინი იმართებიან კონკრეტული ადამიანებისგან, გლობალური ომის პარტიისგან იმართებიან, მათ აქვთ თავიანთი მიზანი, თავიანთი ინტერესები და ეს ინტერესები, რა თქმა უნდა, ნამდვილად არ არის საქართველოს ინტერესები, სხვა მიზნები და სხვა ინტერესები აქვთ. Და მიუხედავად ამ ყველაფრისა, ასევე უნდა დავამატოთ ის მესიჯები, რაც მოდიოდა ზოგიერთი ევროპარლამენტარის მხრიდან, რა თქმა უნდა, ყველა არ კადრულობდა აღნიშნულ განცხადებებს, ახლა არ მინდა სათითაოდ გავიხსენო, რას იბინძურებს კადრულობდნენ და რას გვეუბნებოდნენ, რომ თითქოს კანდიდატის სტატუს ტოლობის ნიშანს უსვამდნენ სააკაშვილის განთავისუფლებას, მაგალითად, ხო გვახსოვს ეს ყველას. Და ამას, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან შესაბამისი პასუხები ჰქონდა. ახლა რატო უნდა გაუტაროთ, ხო? აბსოლუტურად გაუგებარია, როდესაც თეთრზე გეუბნებიან შავია, ხო? თავი ხო არ უნდა დახარო ამ ყველაფერზე პირიქით? Ერიკით უნდა უთხრათ სათქმელი, ხო, შენ ჩემი მეგობარი რო ხარ, სისულელეს რომ მეუბნები და ტყუილს რომ მეუბნები, მე ვალდებული ვარ ეს ყველაფერი გითხრა და პასუხი დაგიბრუნო. ეს დამოკიდებულება ჰქონდა მარტივად, ვიცავდით, კიდევ ერთხელ მეორებ, საკუთარ ქვეყანას ვიცავდით, საკუთარ თავს ვიცავდით, ჩვენი შვილების მომავალს ვიცავდით და კიდევ ერთხელ მეორებ, დღეს რომ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, არის იმ პოლიტიკის შედეგი და იმ თანმიმდევრულობის შედეგი, რომელიც ჰქონდა ქართულ ოცნება დემოკრატიულ საქართველოს, მოყოლებული 2012 წლიდან დღემდე. Თუ იყო ისეთი მომენტი, განსაკუთრებით გასულ წელს, როდესაც ფიქრობდით, რომ შეიძლება სტატუსი არ მოეცათ? Იცით რა, იყო რა თქმა უნდა ეს მომენტებიც, რომ შეიძლება ბოლომდე გამოეყენებინათ და ეთქვათ ხალხისთვის, რომ გაეგრძელებინათ ის მესიჯი, მაგრამ ეხა ხო ისინი ატარებენ კვლევებს და ნათლად ხედავენ, როგორი მხარდაჭერა აქვს დღეს საქართველოს ხელისუფლებას. მე ბევრჯერ მითქოს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 2012 წლის შემდეგ, აი 2011 წლიდან ვარ ამ გუნდის წევრი, დაფუძნების პირველივე დღიდან, ხო, როდესაც ბატონო ბიზნევანიშვილმა გააკეთა განცხადება პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით, აი იმ დღიდან ვარ ამ გუნდის წევრი.
Da, uamravi irtuli periodi gamoviaret ertat, uamravi sirtulebi iqo, uamravi tsarmatebebi. Ასეთი მხარდაჭერა, როგორც დღეს აქვს ქართულ ოცნებას, 2012 წლის შემდეგ არ ქონია. Და რა თქმა უნდა, ამას ხედავს ისინიც. Თავიანთი კვლევები, რომელსაც ატარებენ და რა ვიცი, აქვეყნებენ თავიანთი ტელევიზიებით, იქაც ნათლად ჩანს, რომ არც ერთ ოპოზიციურ პარტიას, ერთად აღებულს, ერთად გადაზელილს არანაირი შანსი არ აქვს დღევანდელ მოცემულობაში ქართული ოცნების წინააღმდეგ. Და რატო ხალხი ხედავს? Ხალხი ჯერ კიდევ ხედავს იმას, რომ არსებობს საფრთხეები. Იმის გათვალისწინებით, რა ხდება რეგიონში, რა ხდება მსოფლიოში, რა გვინდა ჩვენ? Ძალიან მარტივი რამე, გვინდა შვიდობის შენარჩუნება. Ჩვენ ქართველები ვართ თავისუფლების მოყვარული ხალხი. Თავისუფლება გვინდა, დემოკრატიული ქვეყანა გვინდა ავაშენოთ. Და არ გვინდა ის დამოკიდებულება, რომ ვიღაცამ გმართოს, ვიღაცამ რაღაცეები მიგვითითოს, სახლში წამოგვარტყას, კუთხეში დაგვაყენოს, სალფეღზე იდგეთ. ვიღაცებს გონიათ, რომ ეს ასე უნდა იყოს. Ვიღაცებს გონიათ, რომ ეს ჩაულებრივი მდგომარეობაა, რომ აი ცალფეხზე უნდა იდგეთ და რასაც გეტყვიან, ყველაფერი უნდა შეასრულო. Არ არის ეს სწორი, კაცო. Რისთვის იბრძოლეს მაშინ ჩვენმა წინაპრებმა? Რისთვის იყო 9 აპრილი? Რისთვის დაიღვარა სისხლი? Იმისთვის, რომ ჩვენ ყოფილიყავით დამოუკიდებლები, თავისუფლები. Და რა თქმა უნდა, ამ რთულ გზაზე კიდევ ერთხელ მეორებ, ხო, მიუხედავად იმ სირთულეებისა, იმ გამოწვევებისა, საქართველოს ხელისუფლება, მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დემოკრატიული სახელმწიფო ვაშენო. ჩვენ შეიძლება კი დღეს სტატუსი მოგცეს და საკმაოდ გრძელი და რთული გზა ევროინტეგრაციის გზა, რომ საბოლოო შედეგი მივიღოთ, რაც ჩვენ გვინდა, შეიძლება ეს გარკვეულ წლებთან იყოს დაკავშირებული, ხო? საზოგადოებას ესეც უნდა უთხრათ, რომ ხვალზე დრო ჭირდება ამ ყველაფერს, ხო? ისიც მაგალითად, რომ გვეუბნებოდნენ, ატყუებდნენ ხალხს, რომ აი ჩვენ თუ კანდიდატის სტატუსს მივიღებთ, თითქოს მილიარდებით გრანტები წამოვიდოდა. ხო, გახსოვთ ესეც, მაშინ როდესაც უარი გვითხრეს კანდიდატის სტატუსზე, აი უარი გვითხრეს და რა ეშველება ეკონომიკას, ეს ჰქონდათ მესიჯი, რომ მილიარდობით დოლარს ვერ მიიღებს, ევროს ვერ მიიღებს საქართველო, რადგან უარი ეთქვა კანდიდატის სტატუსზე. ტყუილია ეს, მეგობრებო. დღეს ხომ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, არავის არ უნდა კონდეს იმის მოლოდინი, რომ მილიარდობით გრანტს ვიღაცა მოგცემს ამ ყველაფერში. Ანუ ეს გრძელვადიანი პროცესია და ჩვენ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, რეფორმებს უნდა განვახორციელოთ და ევროპულად უნდა ვიცხოვროთ ქვეყნის შიგნით. თითეულმა ჩვენგანმა უნდა იცხოვროს ევროპულად და უნდა იყოს და ეს დამოკიდებულება საზოგადოებაში. Რა არის ევროპულობა, ხო? ადამიანის უფლებები, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება, რომელიც ფეხქვეშ იყო გათელილი. Და გვახსოვს ყველას რა ხდებოდა ამ მდგომარეობით, ეხა არ დაუბრუნდები წარსულში, იმიტომ დღეს განსხვავებული რეალობა და მოცემულობა გვაქვს. საკუთრების უფლებები, რომელიც ფეხქვეში იყო გათელილი. Და ну რა ვიცი, ეხა უამრავი მიმართულებით შეგვიძლია ვისაუბროთ თუ რა ხდებოდა ქვეყანაში და როგორ შეიცვალა ეს ყველაფერი. Ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა, უნდა მივხედოთ ჩვენ თავს. ყველას აქვს თავისი ინტერესი ამ ქვეყანაში, ყველა დიდ ქვეყანას. ჩვენ უნდა მივხედოთ საკუთარ თავს. უნდა დავიცვათ საკუთარი თავი და გავატაროთ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის ინტერესები. Რა მოლოდინი გაქვთ მომავალი წლის პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით? იმიტომ რომ საარჩევნო წელია, ახლა ოპოზიცია ნამდვილად რთულ მდგომარეობაშია, მაგრამ გამოსავალს ეძებენ, მათ შორის გაერთიანებებით, ახალი ალიანსების შექმნით. პრეზიდენტის როლი იკვეთება და ის, როგორც ჩანს, გარკვეულ აქტიური ფიგურა იქნება ამ ოპოზიციურ გაერთიანებებში. თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს? Მე კიდევ ერთხელ მეორებ, არანაირი გაერთიანებები დაშლებით, მიერთებით, მოერთებით ვერაფერი ვერ შეიცვლება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული ოცნება არის ის ზალა, რომელსაც უდიდესი შანსი აქვს კონსტიტუციური უმრავლესობით მოვიდეს 2024 წელს ხელისუფლებაში. ის, რომ ვიღაცა დღეს ლელო გახდა, რომელიც ნაცი იყო თავისი მსოფლმხედველობით, შინაარსით, ვიზუალურადაც ნაცი იყო, ლელო გახდა, მერე ვიღაცა გახარია გახდა, არაფერი არ იცვლება ამით. არაფერი. ერთნი არიან, ერთი პატრონი ყავთ. Რასაც ეთქვიან, იმას გააკეთებენ, იმ ინტერესს გაატარებენ, არა ქვეყნის და არა სამშობლოს ინტერესს. მან თავიანთი ინტერესები აქვთ. საბამისად, არანაირი შანსი არ აქვთ მათ არჩევნებში. ჩვენ, რა თქმა უნდა, ფხიზლად უნდა ვიყოთ. Არ იფიქროს ვინმე, რომ დღეს რომ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, ამით დამთავრდა და შემოტევები არ იქნება.
რათქმა უნდა, ძალიან დიდია ალბათობა იმის, რომ თქვა საარჩევნოთ, არ ვიცი, არჩევნები მიაბან, თქვა ევროპასთან მოლაპარაკებების გახსნის თემას. Შეიძლება გამოვიდნენ და თქვან, რომ არასამართლიანად ჩატარდა არჩევნები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უამრავი მიზეზი შეიძლება. Ამიტომ ვარაუდობთ, რომ შესაძლოა 20-20 სცენარი, რომელიც ჰქონდა საპარლამენტო ოპოზიციას, განმეორდეს 20-20. Რა თქმა უნდა, არაფერი არ არის გამორიცხული. Ჩვენ მაქსიმალური ყურადღებით უნდა ვიყოთ მისთვის, რომ არავის არ მიეცეს შესაძლებლობა ქვეყანაში შემოიტანოს დაძაბულობა, ქვეყანაში შემოიტანოს არეულობა. Ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი შესაბამისი სამსახურები მაქსიმალურად მობილიზებულია. Ჩვენ გვახსოვს ასევე ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ჩამოდიოდნენ თითქოს ერთი მიზნით, რომ დახმარებოდნენ მძიმე დაავადებების მქონე ბავშვებს და ტრენინგებს უტარებდნენ თითქოს. Და არადა ნახეთ, თუ ტრენინგის შინაარსი რაში მდგომარეობდა და რა მიმართულება მიხვებოდნენ, ხო? Ანუ მაქსიმალურად ფიზულად უნდა ვიყოთ და ვართ, რომ არავის არ მივცეთ იმის შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში ეს დაძაბულობა შემოიტანონ. Ასე რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვას. უპირველესი არის ჩვენი სამშობლო. Სხვა დანარჩენი ყველაფერი არის შესაძლებლობები და საშუალებები. იგივე ევროკავშირი, ნატო, საშუალებებია, რომელიც, რა თქმა უნდა, უნდა გამოვიყენოთ. Მაგრამ არა ქვეყნის ინტერესის ხარჯზე. Პირიქით, ჩვენი ქვეყნის ინტერესები უნდა იყოს დაცული და ვამაყობთ, კაცო, ყველა ქართველები ვართ, ასეთ მაგარ ქვეყანაში გავიბადეთ, როგორი მაგარი ქვეყანა გვაქვს. ცხადია, გვაქვს გამოწვევები, მაგრამ ჩვენი შრომით, მუშაობით, ყველა გამოწვევას დავძლევთ და ყველა სირთულეს გადავლახავთ. ხო, როგორ არ უნდა გეამაყებოდეს, ქართველი რო ხარ, ამხელა კულტურის მქონე ქვეყნის შვილი ხარ, უდიდესი წარსულით, უდიდესი, რა ვიცით, უნდაც მომავლით. Სამაყო ეს ყველაფერი, შენი სარწმუნოება, შენი კულტურა, ამ ყველაფრით ვართ საინტერესო ჩვენ ევროპისთვის. Და მგონია, რომ ამ ყველაფრით კიდევ უფრო გავამდიდრებთ ევროპას. Მაგრამ პირველ რიგში დაცული იქნება ხალხის და ქვეყნის ინტერესი. გადავიდეთ ახლა მერიის მიერ შესრულებულ სამუშაოზე. Გასულ წელს სამბეჭდავი შედეგები სრულდება ეს წელი თქვენი უწყებისთვის. Ხუთ ინფრასტრუქტურული პროექტებით დავიწყოთ, მაგრამ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთია მაყურებლისთვის აღსაქმელი მნიშვნელოვნად. 580 მოწესრიგებული ქუჩა, გამზირი, აღმართი, ხიდი, თუ არ მეშლება, ეს არის ის მონაცემები, რომლებიც მასშტაბური სამუშაოები ტარდება მუნიციპალიტეტის მხრიდან, იმიტომ რომ უცბლად ვიტყვი, უამრავი გამოწვევა და პრობლემაა დედაქალაქში. Მაგრამ არ უშინდებით ამ გამოწვევებს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სადაც შევდივართ სამუშაოებით, მთლიანად იქნეს მოწესრიგებული პირველ რიგში კომუნიკაციები, რომელიც არის უმძიმეს მდგომარეობაში. ამას, რა თქმა უნდა, გარკვეული დისკომფორტი თან ახლავს, იმიტომ რომ ჭირდება დრო, გადაადგილების თვალსაზრისით იქნება პრობლემები, თუმცა სხვანაირად შეუძლებელია და სხვანაირად მე ვერ წარმომიდგენია. მე მგონია, რომ ჩემი ქალაქის მოსახლეობის მხრიდან იმიტომ მქონდა მხარდაჭერა, რომ საქმე ვაკეთო და რაღაცა შევცვალო. თუ გვინდოდა ისეთი თბილისი, როგორიც იყო, ხო, ვთქვა 2017 წლამდე, ხო, მაშინ არაფერს არ გავაკეთებდით, ჩვენთვის ვიქნებოდით კაბინეტიდან, არ გამოვიდოდით, დავჯდებოდით და ეს ხوار უნდა და ხალხს უნდა ცვლილებები, რეფორმები, სიახლეები, რასაც ვაკეთებთ. Და უამრავი სამუშაოები ტარდება, უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, პარკები, სკვერები, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგება, განახლება, სიახლეების შემოტანა. სხვანაირად შეუძლებელია. თბილისი ცოცხალი ქალაქია, მუდმივად საჭიროებს სიახლეებს, მუდმივად საჭიროებს რეფორმებს, განახლებას. მით უმეტეს ქალაქში, რადაც ამდენი ადამიანი ცხოვრობს და, რა ვიცი, ხა რეგიონიდან ძალიან ბევრი ადამიანია ჩამოსული, სხვადასხვა ეკონომიკურ საქმიანობას ეწევა, ქალაქი იზრდება, ფართოვდება. შესაბამისად, ჩვენი მხრიდან საჭიროა უფრო მეტი პროექტების განხორციელება, უფრო მეტი თანხებია საჭირო დაიხარჯოს სხვადასხვა მიმართულებით და მგონია, რომ 2024 წელი იქნება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი წელი პროექტების განხორციელების თვალსაზრისით და მგონია, რომ ძალიან კარგად ჩანს, როგორი იყო 2017 წლის თბილისი, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში. არ ვტრაბახო, ამას გულწრფელად ვამბობ და რა მდგომარეობა გვაქვს დღეს. აბსოლუტურად ყველა მიმართულებით გვაქვს წინსვლა, თუმცა
aramen minda ipikros ro chven ragatsa iso gonia ro qualaperi dalagebuli da moceserigebuli ara megobrebo qualla problema vitsit qualla detali vitsit ra uchirs khalaks ra aris gasaketebeli sad unda mividet ra unda sheitsvalos ra unda moceserigdes sad ra reforma unda ganxortsieldes aris tkineuli reformebits romosats garkouli dro chirdeba magalitad sa transporto politica, chiar omelz garda mai multe etape de a da. Visa obrota, ma ceris infrastructura, ismot se strige visa utilă, bun vesrat conda, vera vedu ar copstunța. Tidi gamzire bis reabilitatia, romelz asa vei utilă belie gar cu uli disconforti sa xlos xometan. Ar abgubere obat, eretlis gamzirze, rodis da suldeba, asa vei axali gamzire bi, rodis da itxeba, an ar ab periodul obitca ke teba escola zebeta da interese. Pentru strategie, chiar rodugurts conda, cansas gruli ianuar și ikneba. Asrulebuli, მოძრაობა შესაძლებელი იქნება ორ მხრივად თავისუფლად და პრობლემა მოხსნილი იქნება. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მესმის, რომ ასეთ პროექტებს თან ახლავს დისკომფორტი, გადაადგილების თვალსაზრისით, ხმაური, ტალახი, ასე შემდეგ. ხა ციდან ჩამოფრენილები ხო არა ვართ, ხო ყველაფერი ვიცით და ხვდებით, ხო, მაგრამ სხვანაირად შეუძლებელია. ხა მე ძალიან გამიხარდებოდა, რომ ვთქვათ, წინა მთავრობებს ეს ყველაფერი გაეკეთებინათ და ჩვენი საკეთებელი არ იყოს და ამ ხელა ტვირთი ar guedos urgze, ho, magram. Sua meri roi kneba, şem de gimerebi. Ima supra naklebi kneba gasa kete belida. Martla mi-a makeba, iis rasat sua kete, rasat ushromo, tuta am ushromi şedek srohedau. Magopil adami an srohedau, madliere bas rogamo xataven. Talian sasiamundo, escola peri. Rat pomundo gawak zelut. Igiu e kuche bis ganaklebas, reabilitatia, se xamom devno. Cel zguinda David Scott Rustavelis ganakleba, on cer gamzir ziarari saubari, sari sarse bulișenu banage bobi bis moțesrigeba, gama greba, pasade bis ganakleba, tavisi hatruli minatebe bit, imdo erteti umnișnolovane sida centraluri gamziria, tavisi culturul mencudreo bis zeglebit, guinda escola peri, clienat moțesrigoda, bolo etapi ikneba. Tuiton, kuchis, ganahleba, moțesregeba, kuchis, ganahleba, mari quest, când mă oponent, mă dat, quest, rog, ala de acție, bistui sad gil sarto, strustavul zâmbet. Pai sa otreba, rode, ca e sruga ich senet, rode sa čujem sa obrobdit, so gerti europarlamentaris gans hdb, se ho, ai magazin didișe urat scopara unda i kos, rode sa terti europarlamentari gamodis. Da, čujem, guinsas uraus, te da kalakši rasam ușeobi unda gaketis. Sclis milebi unda შეიცვალოს, sa canalizația milebi unda șeițuală, rugor șeileba, turme, ce un rustavelis gamzir șeveход, turme, ic, acție biau, tagi milori, ta s-o zdau hit list arceunebis. Anu, tuiton ve sau brobenda, es raca aukt, ceadebuli, ho, idiat, risiga, horsileba, da gaketeba, tu nețamut ste nebiau. Tuiton ve sau broben, risiga keteba, tagi milori, ori ta s-o zlis arceunebis, ro, gaviuk senat, ho, amest didi ubedureba, raunda i hus, paralelul, datulebi gahalbis. Sarmo gidi, ne tege trame, sairtut. Xdeba sadme paraleluri datlebi gaaqalba isvedba da amitom 2024 წლის არჩევნებისთვის ძალიან დიდი ყურადღება საჭირო მობილიზებული უნდა იყოს ქართული საზოგადოება რომ ამ რადიკალებს ამ მოღალატეებს მართლა და მავნებლებს ყველას გაეცეს შესაბამისი პასუხი საზოგადოებამ განსაზღვროს ვინ უნდა იყოს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში და ის რომ გამოდის ახლა უცხოელი ევროპარლამენტარი და ასეთ განცხადებებს აკეთებს, ნუ არ ვიცი ახლა ამაზე დიდი შეურაცხყოფა რა უნდა იყოს. Რა თქმა უნდა, რუსთავსაც გავაკეთებთ, ყველა გამზირს მოვაწესრიგებთ, ქუჩებსაც მივხედავთ, ქალაქსაც გავამწვანებთ, საზოგადოებრივი ტრანსპორტი იქნება გამართული და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენი ქალაქის მოსახლეობის თანადგომის. საზოგადოებრივი ტრანსპორტის კუთხეში 18 მეტრიან ავტობუსებს ველოდებით, დიდი მოლოდინით, ეს მნიშვნელოვან ცვლილებას შეიტანს თუ არა დღევანდელ პრობლემურ სიტუაციაში? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს აღნიშნულ ავტობუსს თავის ტევადობიდან გამომდინარე. Ესე იგი 2024 წლის ბოლოსთვის მთლიანად იქნება უკვე დამზადებული და ჩამოსული აღნიშნული ავტობუსები 50 ერთეული იანვრის ბოლოდან უკვე თებერვალში დაიწყებს ქალაქში მოძრაობას და მოემსახურება თბილისის მოსახლეობას. ჩვენ ხო ამ ყველაფერს უბრალოდ ისე არ ვაკეთებთ, ხო? Არის კვლევები, არის მონაცემები, არის დათვლები და ამის ანალიზის შედეგად ხდება აღნიშნული გადაწყვეტილებების მიღება, ხო? გვინდა რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს გამართული, ყველასათვის ხელმისაწვდომი, თავისუფლად გადაადგილება იყოს შესაძლებელი. იმიტომ კეთდება ეს ინფრასტრუქტურა, იმიტომ ეხაზება საავტობუსე ზოლები, რომ ადამიანები, რომლებიც იყენებს ავტობუს, მიკროავტობუს, თავისუფლად შეძლოს გადაადგილება დედაქალაქის ნებისმიერ წერტილში და ყველაზე სწრაფად და კომფორტულად.
Ძალიან მნიშვნელოვანია ის სოციალური პროექტები, არაერთი მიმართულებით, რომელსაც ახორციელებს მერია, ჯანდაცვის მიმართულებით დავიწყოთ, ესე იგი 80 მილიონლარზე მეტია დახარჯული და ანაზღაურებულია თორსები 30000-ზე მეტი შემთხვევა, ხო? გაგრძელდება თუ არა ეს პროექტები სიახლეებს? კი, რა თქმა უნდა, ჯანდაცვისა და სოციალურ მიმართულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანის კომპონენტია ჩვენს 2024 წლის ბიუჯეტში. Da, rat pomda, es programe B, gagzeldeba, ჩვენ 33000 მოთხოვნა დავაკმაყოფილეთ ერთჯერად დახმარებაზე 30000 მოთხოვნა მედიკამენტების დაფინანსების თვალსაზრისით, უამრავი ოპერაცია, რავი ძალიან ბევრი პროგრამები გვაქვს, 500-ლარიანი ვაუჩერები პენსიონერებისათვის და რა თქმა უნდა ეს პროგრამები გაგრძელდება, თუმცა როგორც ქალაქის მერი, როგორც ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანები, რა თქმა უნდა ვისურვებდი, რომ ისე გავძლიერდეთ ეკონომიკურად და ისე წინ წავიდეთ, რომ რა შეიძლება ნაკლებ ადამიანს ჭირდებოდეს და საჭიროებდეს ჩვენი მხრიდან მხარდაჭერი პროგრამების ვიტანა და ხელშეწყობა, ხო, ისე უნდა იყოს, ყველა გაძლიერებული ამის ნაკლები აუცილებლობა იყოს. თუმცა ჩვენ მზად ვართ ყველას გვერდში დაუდგეთ, არ დავტოვოთ ადამიანები პრობლემების პირისპირ და ყველას მაქსიმალურად თანადგომა გამოუცხადოთ. ასევე უნდა ვისაუბროთ ორ პროექტზე, რომელიც ეხება დაზარალებულ ადამიანებს, რომელიც დაზარალდნენ სამშენებლო პროექტებისთან დაკავშირებით და გამოცხადდა ინტერესთა გამოხატვა რვა პროექტზე და პლუს ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამა. ეს ორი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა, განსაკუთრებით ავარიული სახლების ჩანაცვლება, იმიტომ რომ ქალაქში ასობით სახლია, რომელიც საჭიროებს რეაბილიტაციას და ბუნებრივი არა, იმის ილუზია არავის არ აქვს, რომ ეს შეიძლება ერთ ან ორ წელიწადში განხორციელდეს, თუმცა რა ხდება ამ კუთხით და მომავალ წელს რას გეგმავთ? ნახეთ, რამდენიმე პროგრამა წამოვიწყეთ 2017 წლიდან მოყოლებული, რაც მართლა ძალიან მაგარია და ადამიანურად ვამბობ, უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ ამდენი გახარებული ბედნიერი ოჯახი და ადამიანი გვყავს. ნახეთ, რამდენი პრობლემა იყო. ეს იყო სამშენებლო კომპანიების მხრიდან დაზარალებული ოჯახები. ვინც, რა ვიცი, დაწყებული ცენტპოინტი, ოლიმპიური ვარსკვლავი, სამშენებლო კომპანია სვეტი, აგერ A2 რამდენიმე დღის წინ მივიღეთ გადაწყვეტილება და ეს პრობლემაც მოვაგვარეთ. ესე იგი, ოჯახები უბრალოდ შეგუებულები იყვნენ იმას, რომ მათ, ესე იგი, თანხები რაც გადაიხადეს, ну, დაკარგულად მიაჩნდათ. ზოგი ემიგრაციაში წავიდა, წვალობს, შრომობს 24-საათიან რეჟიმში, რომ თავის შვილებს, შვილიშვილებს რაღაცა თავისი ჭერი ქონდეს და საკუთარი საცხოვრებელი ქონდეს და ერთ ჩვენიერ დღეს კომპანიამ გამოაცხადა, რომ გაკოტრდა ის ფული, რაც გადაუხადეს, ჩაიჯიბა, წაიღო სახლში და ეს ადამიანები დატოვა ისე. აი, ხო წარმოგიდგენიათ მათი მდგომარეობა. და რა ვიცი, აი, უამრავი დაახლოებით 15000-მდე ოჯახი იქნა მიმართულებით დაკმაყოფილებული. ეს პროექტები სხვადასხვა ეტაპზეა, ზოგი შენდება, სამშენებლო ნებართვებს გადის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მეორე ასევე მნიშვნელოვანი თემა, ეს არის კოოპერატივით მინაჩენებლობით დაზარალებულები, დაახლოებით 3000 ოჯახზეა საუბარი. 2400 ოჯახამდე უკვე დაკმაყოფილებულია და აქაც, ესე იგი, ათეული წლებია ეს ადამიანები ელოდებოდნენ, რომ აი ახლა მოვა მთავრობა, რაღაცას გავგიკეთებს, ეხლა სხვა მთავრობა მომეს გავგიკეთებს და აი ესე გადიოდა წლები. ჩვენ გადავდგით ნაბიჯი და შემოვიტანეთ პროგრამა, რომლის საშუალებითაც ამ ადამიანებს და ოჯახებს ვაკმაყოფილებთ. ეხლა რა არის მაგაზე დიდი ბედნიერება, რომ ამდენ გახარებულ ადამიანს, ამდენ მადლიერებას როცა გამოხატავს ადამიანი და ხედავ, რომ როდესაც შენი გაკეთებული საქმეები გადადგმული ნაბიჯებით ახარებ ოჯახებს და ადამიანებს. ასევე ავარიული კორპუსები, რომელიც სამწუხაროდ უნდა ვთქვა, ძალიან ბევრია ქალაქში, 10000-მდე ასეთი შენობა ნაგებობაა. დავდეთ პროგრამა, რომელიც შესაძლებელია მოხდეს ჩანაცვლება ეტაპობრივი და მართლა ძალიან მიხარია, რომ უკვე რა ვიცი, დავიწყეთ კონკრეტული პროექტების განხორციელება იმ გაუბედურებული საცხოვრებელი სახლების მაგალითად აშენდება ახალი თანამედროვე ქართული არქიტექტურით შექმნილი საცხოვრებელი კორპუსები და ოჯახებს და მიეცემათ, გადაეცემათ ყველანაირად მოწესრიგებული, გარემონტებული საცხოვრებელი ფართები. დავიწყეთ ასევე დაკანონების პროგრამა 3000-მდე, 3000-ზე მეტი ოჯახს დაუკანონეთ საცხოვრებელი ფართები, სადაც ათეული წლებია ცხოვრობენ შვილები, შვილიშვილები გამოზარდეს და უბრალოდ არავისი არ იყო ქონება, სახელმწიფოს ბალანსზე იყო და ვერ ახერხებდნენ მის დაკანონებას.
გადავდგით ნაბიჯი, დაუკანონეთ და დღესაც გრძელდება პროგრამა და რა თქმა უნდა ეს დამოკიდებულება გვექნება მომავალშიც. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვარ უბედნიერესი ადამიანი, რომ ღმერთმა მომცა იმის შესაძლებლობა, ვემსახურო ჩემს ქვეყანას და ჩემს ხალხს. Ამაზე დიდი ბედნიერება Nu ar fi ceva rău unde ai fost, rodesat și în gac, am zis, să aș oale baron, și în gadat muli nabige, bit, ganhorțele buli proiecte, bit, abed ni rebo, jahepsta, hareb, am rău adam. Și în matul vezi că este interviu, și este armata vezi gisură, tu ai la mișno, ai proiecte, este ganhorțele, vezi și mă gândesc la cana halicele cu ea, hot, vei să vezi da gem și dobevit, să ne marchit, hot, rogoric, neva, halicele, tfilișii. Nu, tfilișii este aici, dar în la mazia, ce unica la chei, Ehar ogurt calakis mers, adamia sromel chartuli, cu am cod apărceleba, sota argamoides, se tlama za tho, acher de mam, ce un smir gan forțel progres magra, uțfeli unda vico martas ula mazesia, salian miharia, i srom, este tradiție și mu uita neca ahalslo soplic, sadat stris gan molobași, uam ravi adamian, jahal gazda, didi, patara, ikribeba, imar teba schoada schoa, gonizdiebebi, Ravici concerte, teatraluri, armodgene, martlat sasiam, jadosnuri, jadosnuri, sila mazisari, čueni, deda kalaki, rogorari smortuli, da, rad pomunda, Miharia, tu rogorari se spola perigana tebuli, uamravi Adamianistum Robs, čuens kalaks, guauks, aseve, ozdatertmeči, gala concerti. Ne bismi rada mi je še uzli am obzandes, jer ta će uhtet orijeta s ozdaot hicli s čem obzanebas, a se veha radgan da osvi cahaclo tema za kitko, a še mi zli argam ove hmauro ima srom titkos vigac momgirlebi tabloka merijam. Nu, arvici, damokidebu, nam dulad ver mi vigeb, am damokidebu lebas, nu še izleba, tuito nisini rodestac heli suplebaši ihnen, ama sake tebnen, da goniatrom shvac, იგივე საკეთებს და სხვაც იგივენაირად იქცევა როგორც უბრალოდ ეგ არის განსხვავება მათსა და ჩვენ შორის ხო როგორ შეიძლება ხა მე კახკალაძე ვიჯდე და წვითავდე და ვიღებდე გადაწყვეტილებას ვინ უნდა მიიღოს მონაწილეობა ვინ უნდა იმღეროს ან ვინ არ უნდა იმღეროს ვიღაცა იმღერებს ვიღაცა არ იმღერებს ვიღაცა ხვალ იმღერებს ვიღაცა ზეგ იმღერებს ღმერთია მოწმე რომ არასდროს არ ჩავრეულ ვარ და არ მიგვიღია ესეთ გადაწყვეტილება რომ ჩვენ გამსაზღროთ მე გამსაზღრო ვინ უნდა იმღეროს ვინ უნდა გამოვიდეს როგორი წარმოდგენა უნდა იყოს და როგორი გაფორმება და ასე შემდეგ ამაში არიან ჩართული კვალიფიციური ადამიანები და ნუ რა ვიცი ხა შარშან და შარშან წინ იყო ვიღაცებს არ მოუწიათ სიმღერა საზოგადოება გამოვიდა Da, Meria, Gakic Hesro, S. Ra concerte, Bimuac Hesro, S. R. Tot, Vinra Sumgheroda, Verga Vigetoda. Martla Arvici, Sumghera, Tunca, Magasac, Magasac, Ardov Zarde Vodi, Megamo Vidodi, Megamo Vigetodi, Mara Arvici, Arma Kegnici. Talian Bevri, Šem Srulebeli Ikneba, Sakma od Sainteresa concerti Ikneba, S-a interesat armat genetic nebadar, a vizit că mi-a dat visar de vreșem trăvit, mobilul s-a dat cuen, mi-a dat cuen smacul rebel, cuen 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 smacul leobas, am de gisho bahal cel, cuen a fost de gwek nebak, ide vreșe sa zlubluba șehuedris, da, nertira mi-a dat visur oro, ce-am telebi vihut, magazet zvirpasi, da, nici nu l-am ne fi crop, araperi araris, fidoba, cuen scuhanas, fidoba, cuen scals, Da, orice s-a zdat că cele copii le-au scăzut de oprom metiți armate pe bismontani. Ce nu cuvânt este uis, ce nu ulamazeste de calaki uis, da am cuvânt aștept calaki scorbi adamen. Îți mai dau bancă tili suri le bismontani. Așa calaza e cu ce nu stumare.